პანდემიამ ერთგვარად ჩემი ცხოვრების გეგმების წარმართვაში და განვითარებაში გარკვეული გავლენა მოახდინა და ბოლო უნივერსიტეტის დასრულების ბოლო წლებში დავბრუნდი ჩემს მუნიციპალიტეტში, სადაც ფიქრობდი, რომ ის ცოდნა, რაც მე უნივერსიტეტში მივიღე და რაც ცოდნაც დავაშენე სასკოლო განათლებას, აუცილებელი იყო მისი გამოყენება და რეალიზება. ყველა ადამიანი ხომ მაინც აქეთკენ მივისწრაფით, რომ საკუთარი ცოდნის თუ გამოცდილების რეალიზება მოახდინოთ. ჩემი მიზანიც ამ შემთხვევაში, როდესაც დაუბრუნდი მუნიციპალიტეტში, ეს იყო, რომ ცოდნის რეალიზება მომეხდინა და განსაკუთრებით ჩემი ცოდნა მომეხმარა იმ თემისთვის, იმ საზოგადოებისთვის და იმ ხალხისთვის, სადაც მე დავიბადე და გავიზარდე. აქტიურად დავიწყე აქ მუშაობა. ჩემს მეგობრებთან ერთად დავაფუძნე არასამთავრობო ორგანიზაცია „სოლიდარობის თემი“, სადაც ჩვენი იდეების ხორცშესხმას ვცდილობთ და ასე თუ ისე დასაწყისისთვის ვახერხებთ. Და ჩემთვის ეს არის ახალი გამოწვევა, სადაც მე მაქვს ბევრი გეგმები და ბევრი სამომავლო რაღაცა მიზნების მიღწევა, სადაც მინდა.